საუბარი გერმანელ მწერალსა და ჟურნალისტ ემილ ლუდვიგთან. ლუდვიგი დაინტერესებული იყო გამოჩენილი ადამიანების ცხოვრებით. მის კალამს ეკუთვნის რომანულ-ბიოგრაფიული ნაწარმოებები ნაპოლეონის, ბეთჰოვენის, შლიმანის, გოეთესა და სხვათა შესახებ. 1931 წელს ის სტალინის გასაცნობად ესტუმრა საბჭოთა კავშირს და ამავე წლის 13 დეკემბერს შედგა მისი საუბარი სტალინთან, რომელიც მოგვიანებით გაზეთებშიც დაიბეჭდა. მადლობელი ვარ, რომ დრო გამონახეთ ჩემთან შესახვედრად. 20 წლის მანძილზე მე ვსწავლობ ისტორიულ და გამოჩენილ პიროვნებებს და ვფიქრობ, რომ კარგად ვერკვევი ადამიანებში, მაგრამ არაფერი გამეგება სოციალ-ეკონომიკურ საკითხებში. თქვენ თავმდაბლობთ. არა, ეს ნამდვილად ასეა. ამიტომაც მე ისეთ კითხვებს დაგისვამთ, რომელიც თქვენ შეიძლება უცნაურად მოგეჩვენოთ. კრემლში შემოსვლისას მე ვნახე რამოდენიმე რელიკვია პეტრე დიდისა და პირველი კითხვა, რომელიც მინდა დაგისვათ, მდგომარეობს შემდეგში. თვლით თუ არა, რომ თქვენსა და პეტრე დიდს შორის გარკვეული პარალელებია? თვლით თუ არა თავს პეტრე დიდის საქმის გამგრძელებლად? არანაირად. ისტორიული პარალელები ყოველთვის სარისკოა. აღნიშნული პარალელი უშინაარსოა. მაგრამ პეტრე დიდმა ბევრი რამ გააკეთა თავისი ქვეყნის განვითარებისთვის. იმისთვის, რომ რუსეთში დასავლური კულტურა შეეტანა. დიახ, რა თქმა უნდა. პეტრე დიდმა ბევრი რამ გააკეთა მიწის მესაკუთრეთა მდგომარეობის ასამაღლებლად და სავაჭრო კლასის ჩამოსაყალიბებლად. მან ბევრი გააკეთა მიწის მესაკუთრეთა და ვაჭართა ნაციონალური სახელმწიფოს ჩამოსაყალიბებლად. ისიც უნდა ითქვას, რომ მიწის მესაკუთრეთა კლასის აღზევება, განვითარებადი კლასის ვაჭრების დაწინაურება და ამ კლასებით ეროვნული სახელმწიფოს გაძლიერება მოხდა ყმა გლეხობის ხარჯზე, რომელსაც ტყავს აძრობდნენ. რაც შემეხება მე მხოლოდ ლენინის მოსწავლე ვარ და ჩემი ცხოვრების მიზანია ვიყო მისი ღირსეული მოსწავლე. ამოცანა, რომელსაც მე ვუცუნი ჩემს სიცოცხლეს, არის სხვა კლასის, კერძოდ მუშათა კლასის აღზევება, რომლის ამოცანა არა რომელიმე ცალკეული ეროვნული სახელმწიფოს გაძლიერება, არამედ სოციალისტური სახელმწიფოს გაძლიერება, ანუ ინტერნაციონალური საერთაშორისო სახელმწიფოს გაძლიერება და ამ სახელმწიფოს ნებისმიერი გაძლიერება ხელს უწყობს მთელი საერთაშორისო მუშათა კლასის გაძლიერებას. თუკი ჩემი ცხოვრების რომელიმე ნაბიჯი არ იქნებოდა მიმართული მუშათა კლასის და სოციალური სახელმწიფოს ცხოვრების გასაუმჯობესებლად, მაშინ ჩემს ცხოვრებას უმიზნოდ ჩავთვლიდი. თქვენ ხედავთ, რომ თქვენი პარალელი შეუსაბამოა. რაც შეეხება ლენინსა და პეტრე დილს, ეს უკანასკნელი წვეთია ზღვაში. ლენინი კი მთელი ოკეანეა. მარქსიზმი უარყოფს პიროვნების განსაკუთრებულ როლს ისტორიაში. ხედავთ თუ არა წინდაღამდეგობას ისტორიის გააზრებას მატერიალისტური ჭრილიდან და თქვენს მიდგომას შორის, როდესაც აღიარეთ პიროვნების გამორჩეულ როლს ისტორიაში? არა, აქ არანაირი წინააღმდეგობა არ არის. მარქსიზმი საერთოდაც არ უარყოფს გამოჩენილი პიროვნებების როლს, ან იმ ფაქტს, რომ ადამიანები ქმნიან ისტორიას. მარქსთან მის ფილოსოფიის ციღარიბესა და სხვა ნაწარმოებებში თქვენ შეგიძლიათ შეხვდეთ სიტყვებს პიროვნების შესახებ, რომ ზუსტად ადამიანები ქმნიან ისტორიას. მაგრამ რა თქმა უნდა, ადამიანები ისე არ ქმნიან ისტორიას, როგორც ამას ზოგიერთს ფანტაზია ეუბნება და ან ისე, როგორც მათ თავში მოუვათ. ყოველი ახალი თაობა ეხება გარკვეულ პირობებს, რომელიც არსებობს ან თაობის დაბადების მომენტში და დიდი ადამიანები იმდენად დასაფასებელნი არიან, რამდენადაც ცხოვრად შეუძლიათ შეაფასონ არსებული მდგომარეობა და ჩაცდნენ არს თუ როგორ შეუძლიათ შეცვალონ ეს გარემოებანი. თუკი მათ ეს გარემოებები არ ესმით და ცდილობენ შეცვალონ გარემოებანი იმის მიხედვით, როგორც მათ ფანტაზია უკარნახეთ, ასეთ შემთხვევაში ეს ხალხი დონ კიხოტის მდგომარეობაში აღმოჩნდება. ამრიგად, მარქსის მიხედვით ადამიანები არ უნდა ეწინააღმდეგებოდნენ არსებულ პირობებს. ისტორიას ქმნიან ადამიანები, მაგრამ მხოლოდ იმდენად, რამდენადაც მათ სწორად ესმით ეს პირობები, რომლებიც მზა იპოვეს და მხოლოდ იმდენად, რამდენადაც ესმით, როგორ შეუძლიათ შეცვალონ ეს პირობები. ამგვარად ვესმის მარქსი რუს ბოლშევიკებს,
და მარკს კი ათეულობით წელი ავსწავლობთ. 30 წლის წინ, როცა უნივერსიტეტში ვსწავლობდი, მრავალი გერმანელი პროფესორი, რომლებიც თავს ისტორიის მატერიალისტური გაგების მომხრეებად თვლიდნენ, შთაგვაგონებდნენ, რომ მარქსიზმი უარყოფს გმირების როლს, გმირული ინდივიდების როლს ისტორიაში. ისინი იყვნენ მარქსიზმის გამამრუდებელნი. მარქსიზმი არასდროს უარყოფდა გმირების როლს. პირიქით, ის აღიარებს ამ როლს მნიშვნელოვნად, თუმცა იმ დათქმებით, რაზეც ახლახან ვისაუბრე. მაგიდის ირგვლივ, რომელთანაც ჩვენ ვზივართ, 16 სკამია. საზღვარგარეთ ერთნი თვლიან, რომ საბჭოთა კავშირი ისეთი ქვეყანაა, სადაც ყველა გადაწყვეტილება კოლეგიალურად მიიღება და მეორე მხრივ თვლიან, რომ ყველაფერი ერთპიროვნულად წყდება. ვინ იღებს გადაწყვეტილებებს? არა, ერთპიროვნულად არ შეიძლება გადაწყვეტილების მიღება. ერთპიროვნული გადაწყვეტილება ყოველთვის ან თითქმის ყოველთვის ძალმხრივი გადაწყვეტილებაა. ყველა გუნდში, ყველა საბჭოში არის ხალხი, რომელთა აზრიც გასათვალისწინებელია. ყველა გუნდში და ყველა საბჭოში ასევე არის ხალხი, რომელთაც შეიძლება არასწორი აზრი გამოთქვა. სამი რევოლუციის გამოცდილებიდან გამომდინარე ჩვენ ვიცით, რომ 100 ერთპიროვნული გადაწყვეტილებიდან, რომელიც არ გადამოწმებულა და გუნდურად არ დამუშავებულა, 90 გადაწყვეტილება ცალმხრივია. ჩვენს მმართველ ორგანოს, ჩვენი პარტიის ცენტრალურ კომიტეტს, რომელიც ხელმძღვანელობს ყველა ჩვენ საბჭოთა და პარტიულ ორგანიზაციებს, 70-მდე წევრი ჰყავს. ცენტრალური კომიტეტის ამ 70 წევრს შორის არიან ჩვენი საუკეთესო მრეწველები, ჩვენი საუკეთესო კოოპერატორები, ჩვენი საუკეთესო მომწოდებლები, ჩვენი საუკეთესო სამხედროები, ჩვენი საუკეთესო პროპაგანდისტები, ჩვენი საუკეთესო აგიტატორები, ჩვენი საუკეთესო ექსპერტები სახელმწიფო მეურნეობებში, ჩვენი საუკეთესო ექსპერტები კოლმეურნეობებში, ჩვენი საუკეთესო ექსპერტები ინდივიდუალური გლეხური მეურნეობის, ჩვენი საუკეთესო ექსპერტები საბჭოთა კავშირის ერებისა და ეროვნული პოლიტიკის მცოდნენი. ჩვენი პარტიის სიბრძნე კონცენტრირებულია ამ არეოპაგში. ყველას აქვს შესაძლებლობა შეასწოროს ვინმეს ინდივიდუალური აზრი ან წინადადება. ყველას აქვს შესაძლებლობა შეიტანოს თავისი გამოცდილება. ასე რომ არ ყოფილიყო, გადაწყვეტილებები ინდივიდუალურად რომ მიგვეღო, ძალიან სერიოზულ შეცდომებს დავუშვებდით მუშაობაში. ვინაიდან ყველას აქვს შესაძლებლობა გამოასწოროს პიროვნული შეცდომები და რა კი ამ შესწორებებს ვითვალისწინებთ, ჩვენი გადაწყვეტილებები მეტნაკლებად სწორი გამოდის. თქვენ ათეულობით წლები იატაკქვეშ სამუშაოს ეწეოდით. თქვენ გიხდებოდათ ფარულად გადაგეტანათ იარაღი, ლიტერატურა და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ, საბჭოთა ხელისუფლების მტრეებს შეუძლიათ ის ესხონ თქვენი გამოცდილება და იგივე მეთოდებით შეებრძოლონ საბჭოთა ხელისუფლებას? ეს, რა თქმა უნდა, სავსებით შესაძლებელია. ეს ხომ არ არის მიზეზი, თქვენი ხელისუფლების სიმკაცრისა და დაუნდობლობის მტრებთან მიმართებით ბრძოლაში? არა, მთავარი მიზეზი ამაში არ მდგომარეობს. შეიძლება მოვიყვანოთ რამდენიმე ისტორიული მაგალითი. როდესაც ბოლშევიკები მოვიდნენ ხელისუფლებაში, ისინი თავდაპირველად რბილად მიუდგნენ თავიანთ მტრებს. მენშევიკები ამ დროს ლეგალურად აგრძელებდნენ არსებობას და თავიანთ გაზეთსაც უშვებდნენ. ასევე ესერებიც ლეგალურად არსებობდნენ და გაზეთებს ბეჭდავდნენ. კადეტებიც კი საკუთარ გაზეთს აქვეყნებდნენ. როცა გენერალმა კრასნოვმა მოაწყო კონტრრევოლუციური კამპანია ლენინგრადის წინააღმდეგ და ჩაგვივარდა ხელში, მაშინ ომის პირობებში შეგვიძლო მისი ტყვედ დატოვება. მეტიც, მოქმედი კანონების გათვალისწინებით დახვრეტაც ემუქრებოდა. ჩვენ კი ის გავათავისუფლეთ პატიოსანი სიტყვის ჩამორთმევით. და რა გამოვიდა? მალე გაიგო, რომ ასეთი რბილი მიდგომა ძირს უთრის საბჭოთა ხელისუფლების სიძლიერეს. ჩვენ შეცდომა დაუშვით მუშათა კლასის მტრების მიმართ ასეთი სირბილით. თუ ამ შეცდომის გამეორებას განვაგრძობდით, დანაშაულს ჩავიდენდით მუშათა კლასის მიმართ. ჩვენ ღალატი გამოგვიდოდა მისი ინტერესების. და ეს მალე ნათელი გახდა. მალე გაიგო, რომ რაც უფრო რბილები ვიყავით მტრების მიმართ, მით მეტ წინააღმდეგობას გვიწევდნენ ეს მტრები. მალევე მემარჯვენე ესერებმა, გოცებმა და სხვებმა მემარჯვენე მენშევიკებმა მოაწყვეს ლენინგრადში იუნკერების კონტრრევოლუციური აქცია. რის შედეგადაც ბევრი ჩვენი რევოლუციონერი მეზღვაური დაიღუპა.
იგივე კრასნოვმა კი, რომელიც პატიოსანის სიტყვის ხარჯზე გავათავისუფლეთ, დააორგანიზა თეთრგვარდიელ კაზაკთა დაჯგუფება. იგი გაერთიანდა მამონტოვთან და 2 წლის განმავლობაში აწარმოებდა შეიარაღებულ ბრძოლას საბჭოთა ხელისუფლების წინააღმდეგ. მალე გაირკვა, რომ თეთრი გენერლების უკან დასავლური, კაპიტალისტური სახელმწიფოების, საფრანგეთის, ინგლისის, ამერიკისა და ასევე იაპონიის აგენტები იდგნენ. ჩვენ დავინახეთ, როგორ ცდებოდით რბილი მეთოდების გატარებით. გამოცდილებიდან მივხვდით, რომ ამ ტყებთან გამკლავება შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მათ მიმართ იქნება ყველაზე მკაცრი ზომები მიღებული. მეჩვენება, რომ საბჭოთა კავშირის მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი განიცდის შიშის გრძნობას. საბჭოთა ხელისუფლების შიშს და საბჭოთა ხელისუფლების სტაბილურობა გარკვეულწილად ამ შიშზეა დაფუძნებული. საინტერესოა იმის ცოდნა, როგორი სურის მდგომარეობა გაქვთ პირადად, როცა აცნობიერებთ, რომ ძალაუფლების განმტკიცების მიზნით აუცილებელია შიშის დანერგვა. მაშინ, როდესაც თანამებრძოლებთან და მეგობრებთან სულ სხვა მეთოდებით მოქმედებთ და არა შიშის ჩანერგვით. მოსახლეობაში კი შიშის გრძნობაა. თქვენ ცდებით, თუმცა თქვენი შეცდომა ასევე ბევრი შეცდომაა. თუ ფიქრობთ, რომ 14 წლის მანძილზე შესაძლებელია შეინარჩუნოთ ხელისუფლება და მილიონობით მოსახლეობის მხარდაჭერა შიშისა და დაშინების წყალობით? არა, ეს შეუძლებელია. ცარისტული მთავრობა იყო საუკეთესო დაშინებაში. მას ჰქონდა უზარმაზარი გამოცდილება ამ სფეროში. ევროპელი, კერძოდ კი ფრანგული ბურჟუაზია ამაში ყველანაირად ეხმარებოდა ცარიზმს და ხალხის შეშინებას ასწავლიდა. ამ გამოცდილების მიუხედავად, ევროპული ბურჟუაზიის დახმარების მიუხედავად, დაშინების პოლიტიკამ ცარიზმის დამარცხება გამოიწვია. მაგრამ რომანოვები ხომ 300 წელი მართავდნენ. დიახ, მაგრამ რამდენი აჯანყება და შფოთი იყო ამ 300 წლის მანძილზე? სტეფან რაზინის აჯანყება, აჯანყება ემილიანე პუგაჩოვასი, აჯანყება დეკაბრისტების, 1905 წლის რევოლუცია, 1917 წლის რევოლუცია, ოქტომბრის რევოლუცია. იმაზე აღარაფერს ვამბობ, რომ ქვეყნის პოლიტიკური და კულტურული ცხოვრების დღევანდელი პირობები ძირეულად განსხვავდება ძველი დროის პირობებისგან. როდესაც სიბნელე, უკულტურობა, მასების მორჩილება და პოლიტიკური დაჩაგრულობა საშუალებას აძლევდა მაშინდელ მმართველებს მეტნაკლებად დიდხანს დარჩენილიყვნენ ხელისუფლებაში. რაც შეეხება ხალხს, რაც შეეხება მუშათა კლასს და გლეხობას საბჭოთა კავშირისა, ისინი არც ისეთი მორჩილნი, თვინიერნი და დაშინებულნი არიან, როგორც თქვენ წარმოგიდგენიათ. ევროპაში ბევრს წარმოუდგენია საბჭოთა კავშირში მცხოვრები ხალხი ძველმოდურად და ფიქრობს, რომ რუსეთში მცხოვრები ხალხი ჯერ ერთი მორჩილია, მეორეც ზარმაცი. ეს მოძველებული და ფუნდამენტურად არასწორი აზრია. იგი შეიქმნა ევროპაში იმ დროიდან, როდესაც რუსმა მიწის მესაკუთრეებმა დაიწყეს პარიზში ჩასვლა, მოპარული ფულის ფლანკვა და იქ უსაქმურობა. ეს მართლაც უდრისი და უსარგებლო ხალხი იყო. მათ შეხედვიდან დადეს დასკვნა რუსული სიზარმაცის შესახებ. მაგრამ ეს არანაირად არ ეხება რუს მუშებსა და გლეხებს, რომლებიც საკუთარი შრომით მოიპოვებენ საარსებო წყაროს. საკმაოდ უცნაურია მორჩილებად და ზარმაცებად ჩათვალო რუსი გლეხი და მუშები, რომლებაც მოკლე დროში მოახდინეს 3 რევოლუცია. დაამარცხეს ცარიზმი და ბურჟუაზია. ახლა კი გამარჯვებულად აშენებენ სოციალისტს. ეხლა ხამ მკითხეთ ასევე, რომ წყვეტს თუ არა ჩვენთან ყველაფერს ერთი ადამიანი. არასოდეს, არავითარ შემთხვევაში. ჩვენი მუშები ახლა არ მოითმენენ ერთი ადამიანის მმართველობას. ჩვენს ქვეყანაში უდიდესი ავტორიტეტები ქრება, არაფრად იქცევა, როგორც კი მშრომელი მასები აღარ ენდობიან მას, როგორც კი კარგავენ კონტაქტს მშრომელ მასებთან. პლეხანოვი განსაკუთრებული, აბსოლუტური ავტორიტეტით სარგებლობდა. მერე რა, როგორც კი პოლიტიკურად კოჭლობა იწყო, მუშებმა დაივიწყეს. მოშორდნენ და დაივიწყეს. კიდევ ერთი მაგალითი, ტროცკი. ტროცკი ასევე სარგებლობდა დიდი ავტორიტეტით. რა თქმა უნდა, აც ისე დიდით, როგორც პლეხანოვი. და რა მოხდა? როგორც კი ის დაშორდა უბრალო ხალხს, წამსვე დაავიწყდათ. სრულიად დაავიწყდათ? იხსენებენ ხანდახან.
სიბრაზით. ნუ თუ მხოლოდ სიბრაზით? რაც შეეხება ჩვენს მუშებს, ისინი ტროცკის იხსენებენ სიბრაზით, გაღიზიანებით და სიძულვილით. რა თქმა უნდა, არსებობს მცირე ნაწილი საზოგადოებისა, რომელსაც ნამდვილად ეშინია საბჭოთა ხელისუფლების და ებრძვის მას. გულისხმობ მომაკვდავი ლიკვიდირებული კლასების ნარჩენებს და უპირველეს ყოვლისა გლეხობის უმნიშვნელო ნაწილს კულაკებს. მაგრამ აქ საუბარია არა მხოლოდ ამ ჯგუფების დაშინების პოლიტიკაზე, რომლებიც ნამდვილად არსებობენ. ყველასთვის ცნობილია, რომ ჩვენ ბოლშევიკები არ შემოვიფარგლებით დაშინებით და მივდივართ უფრო შორს ბურჟუაზიული წესწყობის ლიკვიდაციისკენ. მაგრამ თუ ავიღებთ მშრომელ მოსახლეობას საბჭოთა კავშირისა, მუშებსა და გლეხებს საბჭოთა კავშირისა, რომელიც არანაკლებ 90%-ს შეადგენს მთლიანი მოსახლეობის, ისინი დგანან საბჭოთა ხელისუფლების მხარეს. უდიდესი ნაწილი ამ მოსახლეობისა აქტიურად უჭერს მხარს საბჭოთა რეჟიმს. ისინი კი იმიტომ უჭერენ ამ წყობას მხარს, რომ ეს წყობილება ემსახურება მათ ძირეულ ინტერესებს. ამით ამყარი საბჭოთა კავშირი და არა ეგრეთ წოდებული დაშინების პოლიტიკით. ძალიან მადლობელი ვარ თქვენი ამ პასუხისთვის. გთხოვთ მაპატიეთ თუ დაგისვით შეკითხვა, რომელიც შეიძლება უცნაურად მოგეჩვენოთ. თქვენს ბიოგრაფიაში არის, ასე ვთქვათ, დანაშაულებრივი მომენტები. გაინტერესებდათ სტეფან რაზინის პიროვნება? როგორია თქვენი დამოკიდებულება მის მიმართ, როგორც იდეოლოგიური ყაჩაღისადმი? ჩვენ ბოლშევიკები ყოველთვის დაინტერესებული ვიყავით ისეთი ისტორიული პიროვნებებით, როგორიც იყო ოლოტნიკოვი, რაზინი, პუგაჩოვები და სხვა. მათ გამოსვლებში ჩვენ ხედავდით ჩაგრული კლასების სპონტანურ გამოსვლებს, გლეხების სპონტანურ აჯანყებებს ჩაგრული კლასის ფეოდალთა წინააღმდეგ. ჩვენთვის ყოველთვის საინტერესო იყო გლეხთა ასეთი აჯანყებების პირველი მცდელობების ისტორიის შესწავლა. მაგრამ რა თქმა უნდა, ბოლშევიკებთან ანალოგია აქ არ შეიძლება. ცალკეული გლეხური აჯანყებები, თუნდაც ისინი არ იყოს ისეთი დანაშაულებრივი, როგორც სტეფან რაზინის აჯანყება, ვერაფერს გამოიწვევს. გლეხთა აჯანყებამ შეიძლება მოიტანოს წარმატება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ისინი შერწყმულია მუშათა აჯანყებასთან და თუ მუშები ხელმძღვანელობენ გლეხთა აჯანყებებს. მიზნის მიღწევა შესაძლებელია მხოლოდ კომბინირებული აჯანყებით, რომელსაც მუშათა კლასი ხელმძღვანელობს. გარდა ამისა, რაზინზე და პუგაჩოვაზე საუბრისას არასოდეს უნდა დაგვავიწყდეს, რომ ისინი იყვნენ ცარისტები. ისინი ეწინააღმდეგებოდნენ მიწის მესაკუთრეებს, მაგრამ კარგი მეფის მომხრე იყვნენ. ბოლოს და ბოლოს ეს იყო მათი ლოზუნგი. როგორც ხედავთ, ანალოგია ბოლშევიკებთან არ ჯდება. ნება მიბოძეთ რამდენიმე კითხვა დაგისვათ თქვენი ბიოგრაფიიდან. როდესაც მე მასარიკთან ვიყავი, მან განმიცხადა, რომ უკვე 6 წლის ასაკიდან შეიცნო საკუთარი თავი როგორც სოციალისტი. რამ გამოიწვია თქვენი სოციალისტად ჩამოყალიბება და როდის? არ შემიძლია ვამტკიცო, რომ 6 წლის ასაკში სოციალიზმი მიზიდავდა. არც 10 და არც 12 წლის ასაკში არ მქონია ასეთი ლტოლვა. რევოლუციურ მოძრაობაში მე 15 წლის ასაკიდან გავწევრიანდი, როდესაც მე დავკავშირდი იატაკქვეშეთა რუს მარქსისტთა დაჯგუფებებს, რომლებიც კავკასიაში მოქმედებდნენ. ამ ჯგუფებმა ჩემზე დიდი გავლენა მოახდინეს და მიმიყვანეს მარქსისტულ ლიტერატურამდე. რამ გიბიძგათ გამხდარიყავით ოპოზიციონერი? იქნებ მშობლების მხრიდან ქოდათ არასათანადო მოპყრობა? არა, ჩემი მშობლები უბრალოდ გაუნათლებელი ხალხი იყო, თუმცა ისინი ცუდად არ მექცეოდნენ. სხვა საქმეა მართლმადიდებლური სასულიერო სასწავლებელი, სადაც იმჟამად მე ვსწავლობდი. დამცინავი რეჟიმისა და იეზუიტური მეთოდების მიმართ პროტესტის ნიშნად, რომელიც სემინარიაში არსებობდა, მზად ვიყავი, გამხდარიყავი და რეალურად გავხდი კიდეც რევოლუციონერი და მარქსიზმის მომთხე, როგორც ჭეშმარიტად რევოლუციური სწავლებისა. ნუ თუ იეზუიტთა დადებით თვისებებს არ სცნობთ? კი, მათ სისტემატური და დაჟინებული მეთოდები აქვთ ცუდი მიზნების მისაღწევად. მაგრამ მათი მთავარი მეთოდი თვალთვალია, ჯაშუშობა, სულში ხელების ფათური და დაცინვა. რა შეიძლება იყოს ამაში დადებითი? მაგალითად, როგორი მიყურადება იყო პანსიონატში. 9 საათზე ზარი ირეკებოდა და ჩაის დასალევად გავდიოდით.
უკან ოთახში დაბრუნებულებს კი ყველაფერი გაჩხრეკილი და ანგრეული ხდებოდა. რა შეიძლება იყოს ამაში დადებითი? ვაკვირდები და საბჭოთა კავშირში გამორჩეულად პატივსცემენ ყველაფერ ამერიკულს. უფრო მეტიც აღფრთოვანებულნი არიან დოლარის ქვეყნით. ყველაზე თანმიმდევრული კაპიტალისტური ქვეყნით. ეს განცდა იგრძნობა თქვენს მშრომელ კლასებში, არა მარტო ავტომობილებისა და ტრაქტორების მიმართ, არამედ ყველაფერ ამერიკულთან მიმართებაში. რითი ახსნით ამ ყოველივეს? თქვენ აზრიადებთ. რაიმე განსაკუთრებული პატივისცემა ყველაფერ ამერიკულთან ჩვენ არ გვაქვს, მაგრამ ჩვენ ვაფასებთ ამერიკულ საქმის წარმოებას ყველაფერში. მის ეფექტურობას ინდუსტრიაში, ტექნოლოგიებში, ლიტერატურაში და ცხოვრებაში. არასდროს გვავიწყდება, რომ ამერიკა კაპიტალისტური ქვეყანაა. მაგრამ ამერიკელებს შორის ბევრი ჯანსაღი ადამიანია აზროვნებით და ადამიანურ ურთიერთობებში. ჯანსაღი თავისი მიდგომებით საქმეში. ასეთ ეფექტურობას, ასეთ უგრალოებას ჩვენ ვაფასე. იმის და მიუხედავად, რომ ამერიკა მაღალგანვითარებული კაპიტალისტური ქვეყანაა, მრეწველობაში მიდგომები და წარმოების უნარები მაინც შეიცავს გარკვეულ დემოკრატიას, რაც არ შეიძლება ითქვას ძველ ევროპულ კაპიტალისტურ ქვეყნებზე, სადაც ჯერ კიდევ ცხოვრობს ფეოდალური არისტოკრატიის ბატონობის სული. თქვენ არც კი იცით რაოდენ სიმართლეს ამბობთ. ვინ იცის, იქნებ ვიციქიდეს. მიუხედავად იმისა, რომ ფეოდალიზმი როგორც სოციალური წყობა დიდი ხანია დამარცხდა ევროპაში, მისი მნიშვნელოვანი ნაშთები აგრძელებს არსებობას ყოველდღიურ ცხოვრებაში და მორალში. ფეოდალური გარემო აგრძელებს გამოყოფას იმ ტექნიკოსებისა, სპეციალისტების, მეცნიერების და მწერლების, რომლებიც ამკვიდრებენ ფეოდალურ მორალს წარმოებაში, ტექნოლოგიებში თუ ლიტერატურაში. ფეოდალური ტრადიციები ბოლომდე არ დარღვეულა. ეს არ ითქმევა ამერიკაზე, რომელიც არის თავისუფალი კოლონიზატორების ქვეყანა, მიწის მესაკუთრეების და არისტოკრატების გარეშე. აქედან მოდის ძლიერი და შედარებით მარტივი ამერიკული მიდგომა წარმოებაში. ჩვენმა საქმის მწარმოებლებმა, რომლებიც იმყოფებოდნენ ამერიკაში, მაშინვე შენიშნეს ეს თვისება. ისინი საკმაო ემოციებით ყვებოდნენ, რომ ამერიკაში წარმოების პროცესში რთულია ინჟინრისა და მუშის გარჩევა გარეგნულად. ის რა თქმა უნდა მათ მოსწონთ, სულ სხვა საქმეა ევროპა. მაგრამ თუ ვისაუბრობთ ჩვენს სიმპათიაზე რომელიმე ნაციის მიმართ, უფრო სწორედ რომელიმე ერის უმრავლესობის მიმართ, მაშინ რა თქმა უნდა ვისაუბროთ ჩვენს სიმპათიებზე გერმანელების მიმართ. ამერიკელების მიმართ ჩვენი გზნობები ამ სიმპათიებს ვერ შეედრება. რატომ მაინც და მაინც გერმანელების მიმართ? თუნდაც იმიტომ, რომ მან მსოფლიოს ისეთი ადამიანები მისცა, როგორიც მარქსი და ენგელსია. საკმარისია ამ ფაქტის დაფიქსირება. ბოლო დროს ზოგიერთ გერმანელ პოლიტიკოსში სერიოზული შეშფოთება შეინიშნება, რომ საბჭოთა კავშირსა და გერმანიას შორის ტრადიციული მეგობრობის პოლიტიკა უკანა პლანზე გადაიწერს. ეს შეშფოთება წარმოიშვა საბჭოთა კავშირსა და პოლონეთის მოლაპარაკებებთან დაკავშირებით. თუკი ამ მოლაპარაკებების შედეგად საბჭოთა კავშირის მიერ პოლონეთის ამჟამინდელი საზღვრების აღიარება მოხდება, ეს მთელი გერმანელი ხალხისთვის მძიმე იმედგაცრუებას ნიშნავს, რომელიც დღემდე თვლის, რომ საბჭოთა კავშირი ვერსალის ხელშეკრულების წინააღმდეგ იბრძვის და არ აპირებს მის აღიარებას. დიახ ვიცი, რომ ზოგიერთ გერმანელ სახელმწიფო მოღვაწეს შორის არის გარკვეული უკმაყოფილება და შეშფოთება იმის თაობაზე, რომ საბჭოთა კავშირი პოლონეთთან მოლაპარაკებების დროს რაიმე შეთანხმებას დადებს და გადადგამს ისეთ ნაბიჯს, რომელიც ნიშნავს, რომ საბჭოთა კავშირი უფლებას აძლევს და გარანტიას პოლონეთის მმართველობას ეხლანდელ საზღვრებში. ჩემი აზრით ეს შიშები არასწორია. ჩვენ ყოველთვის ვაცხადებდით მზადყოფნას ნებისმიერ სახელმწიფოსთან დავდოთ თავდაუსხმელობის პაქტი. რამდენიმე სახელმწიფოსთან ჩვენ უკვე გავაფორმეთ ასეთი პაქტი. ასევე ღიად განვაცხადეთ ჩვენს მზადყოფნაზე, რომ დავდოთ ასეთი ხელშეკრულება პოლონეთთან. თუ ჩვენ ვაცხადებთ, რომ მზად ვართ მოვაწეროთ თავდაუსხმელობის ასეთ აქტს ხელი პოლონეთთან, ამას ვაკეთებთ არა ფრაზების გულისთვის, არამედ იმისთვის, რომ რეალურად მოვაწეროთ ხელი ასეთ პაქტს. ჩვენ ასე ვთქვათ, სხვა ტიპის პოლიტიკოსები ვართ. არიან პოლიტიკოსები, რომლებიც დღეს გვპირდებიან ან ამბობენ ერთს,
ხვალ კი ან ავიწყდებათ, ან უარყოფენ ნათქვამს ყოველგვარი უხერხულობის გარეშე. ჩვენ ასე მოქცევა არ შეგვიძლია. ის, რაც კეთდება საგარეო პოლიტიკაში, აუცილებლად ხდება ცნობილი ქვეყნის შიგნითაც და ცნობილი ხდება მუშათა კლასის და გადახობისათვის. ეც რომ ვამბობდეთ და მეორეს ვაკეთებდეთ, ამ შემთხვევაში ჩვენ დავკარგავდით ნდობას ხალხში. იმ დროს, როდესაც პოლონელებმა გამოაცხადეს მზადყოფნა ჩვენთან მოლაპარაკებებზე თავდაუსხმელობის პაქტის შესახებ, ჩვენ ბუნებრივია დავთანხმდით და დავიწყეთ მოლაპარაკებები ამის თაობაზე. რაც შეეხება გერმანელთა შიშებს, მათი გადმოსახედიდან რა არის ყველაზე საშიში? გერმანელების მიმართ დამოკიდებულების შეცვლა, მათი გაუარესება? მაგრამ ამისთვის ამ ეტაპზე არავითარი საფუძველი არ არსებობს. ჩვენ ისევე როგორც პოლონელებმა უნდა განვაცხადოთ პაქტში, რომ არ გამოვიყენებთ ძალადობას ან თავდასხმებს პოლონეთის ან საბჭოთა კავშირის საზღვრების შესაცვლად, ან მათი დამოუკიდებლობის დასარღვევად. ამ ყოველივეს ჩვენ პირდებით პოლონელებს ისევე როგორც ისინი გვპირდებიან ჩვენ. ასეთი პუნქტის გარეშე, რომ ჩვენ არ ვაპირებთ ომებს ჩვენი სახელმწიფოების დამოუკიდებლობისა თუ საზღვრების მთლიანობის დასარღვევად, ასეთი პუნქტის გარეშე პაქტი ვერ დაიდება. ამის გარეშე შეთანხმებაზე სალაპარაკო არაფერია. ეს არის მაქსიმუმი, რაც შეგვიძლია გავაკეთოთ. არის ეს ვერსალის სისტემის აღიარება? არა. ან იქნებ ეს არის საზღვრების გარანტია? არა. ჩვენ არასდროს ყოფილვართ პოლონეთის საზღვრების გარანტი და ვერც გავხდებით. ისევე როგორც პოლონეთი არ ყოფილა და ვერ იქნება ჩვენი საზღვრების გარანტი. გერმანიასთან ჩვენი მეგობრული ურთიერთობები ისეთივეა, როგორიც აქამდე იყო. ეს ჩემი მტკიცე რწმენა. ამრიგად შიშები, რომელზეც თქვენ საუბრობთ, სრულიად უსაფუძვლოა. ეს შიშები წარმოიშვა ჭორების საფუძველზე, რომლებიც გავრცელდა ზოგიერთი პოლონელისა და ფრანგის მიერ. ეს შიშები გაქრება, როდესაც ჩვენ გამოვაქვეყნებთ ფაქტს, თუ მას ხელს მოაწერს პოლონეთი. ყველა დაინახავს, რომ ის არაფერს შეიცავს გერმანიის წინააღმდეგ. დიდ მადლობას მოგასცინებთ ასეთი განცხადებისთვის. ნებამიც ბოძეთ შემდეგი კითხვა დაგისვათ. თქვენ საუბრობთ საყოველთაო გათანაბრებაზე და ამ სიტყვას აქვს გარკვეული ირონიული ჭრილები საყოველთაო გათანაბრებასთან დაკავშირებით. მაგრამ ისიც ხო ცნობილია, რომ საყოველთაო თანასწორობა სოციალისტური იდეალია. ისეთი სოციალიზმი, რომელშიც ყველა ადამიანი მიიღებდა ერთსა და იმავე ანაზღაურებას, ერთსა და იმავე რაოდენობის ხორცს, ერთსა და იმავე რაოდენობის ფულს, ატარებდა ერთნაირ პიჯაკს, მიიღებდა ერთსა და იმავე პროდუქტს ერთნაირი რაოდენობით. ასეთ სოციალიზმს მარქსიზმი არ იცნობს. მარქსიზმი მხოლოდ ერთ რამეს ამბობს. ვიდრე კლასობრივი დაყოფა ბოლომდე არ განადგურდება, ვიდრე შრომა არ გახდება ადამიანის პირველ მოთხოვნილებად, ნება ოპლობითი შრომით საზოგადოებისთვის, ხალხი შრომით გადაიხდის თავიანთ საზღაურს. თითოეული თავისი შესაძლებლობის მიხედვით, თითოეულს თავისი საქმის მიხედვით. ეს არის სოციალიზმის მარქსისტული ფორმულა, ანუ კომუნიზმის პირველი ეტაპის, კომუნისტური საზოგადოების პირველი ეტაპის ფორმულა. მხოლოდ კომუნიზმის უმაღლეს საფეხურზე, მხოლოდ კომუნიზმის უმაღლეს ფაზაზე მიიღებს ყველა, ვინც მუშაობს თავისი შესაძლებლობების შესაბამისად. მიიღებს სამუშაოს თავისი საჭიროების შესაბამისად. თითოეული თავისი შესაძლებლობების მიხედვით, თითოეულს მისი საჭიროებების მიხედვით. სრულიად ნათელია, რომ სოციალიზმში სხვადასხვა ადამიანებს აქვთ და ექნებათ განსხვავებული საჭიროებები. სოციალიზმი არასდროს უარყოფდა განსხვავებებს გემოვნებაში, მოთხოვნილებების რაოდენობასა და ხარისხში. წაიკითხეთ, თუ როგორ აკრიტიკებდა მარქსი შტირნერს მისი ეგრეთ წოდებული თანასწორობის პრინციპებში. წაიკითხეთ მარქსის κρიტიკა გოთური პროგრამის მიმართ 1875 წელს. წაიკითხეთ მარქსის, ენგელსის, ლენინის შემდგომი ნაშრომები და ნახავთ, რა სიმკვეთრით უტევენ ისინი გათანაბრების პრინციპს. გათანაბრების ასეთი ხედვა სათავეს იღებს ინდივიდუალური გლეხური აზროვნებიდან, მთელი ქონების თანაბრად გადანაწილების ფსიქოლოგია. ესაა პრიმიტიული კომუნიზმის ფსიქოლოგია. გათანაბრება არაფერ შუაშია მარქსისტულ სოციალიზმთან. ადამიანები, რომლებიც არ იცნობენ მარქსიზმს, მხოლოდ მათ შეუძლიათ წარმოიდგინონ საქმე ასე პრიმიტიულად. თითქოს რუს ბოლშევიკებს უნდათ,
ყველა სარგებელი ერთად შეაბრუნონ და შემდეგ თანაბრად გაუნაწილონ ყველას. ამგვარად წარმოუდგენიათ საქმე ხალხს, რომლებსაც არაფერი აქვთ საერთო მარქსიზმთან. ასე წარმოედგინათ კომუნიზმი პრიმიტიული სახით ადამიანებს ძველ დროს, საფრანგეთის რევოლუციის დროს, კრომველის ეპოქაში, მაგრამ მარქსიზმსა და რუს ბოლშევიკებს არაფერი აქვთ საერთო ასეთ თანასწორუფლებიან კომუნისტებთან. თქვენ სიგარეტს ეწევით. სად არის თქვენი ლეგენდარული ჩიბუხი გენერალო სტალინ? ერთხელ თქვენ თქვით, რომ სიტყვები და ლეგენდები გაივლის, ხოლო საქმეები რჩება. მაგრამ დამიჯერეთ, რომ მილიონობით ადამიანმა საზღვარგარეთ არაფერი იცის თქვენი სიტყვებისა და საქმეების შესახებ, მაგრამ იციან თქვენი ლეგენდარული ჩიბუხის შესახებ. ჩიბუხი სახლში დამრჩა. ერთ კითხვას დაგისვამთ, რომელმაც შეიძლება ძალზე გაგაკვირვოთ. ჩვენ რუს ბოლშევიკებს დიდი ხანი აღარაფერი გვაკვირვებს. ჩვენც ასევე გერმანიაში. დიახ, თქვენ მალე აღარაფერი გაგაკვირვებთ გერმანიაში. ჩემი შეკითხვა შემდგომში მდგომარეობს. თქვენ არაერთხელ ყოფილხართ რისკისა და საშიშროების ქვეშ. თქვენ გდევნიდნენ, თქვენ მონაწილეობდით ბრძოლებში. თქვენი რამდენიმე უახლოესი მეგობარი დაიღუპა, თქვენ კი ცოცხალი ხართ. ჯერათ თუ არა ბედის? არა, არ მჯერა. ბოლშევიკებს და მარქსისტებს არ სჯერათ ბედის. ბედის ცნება, შიკრძალის კონცეფცია არის სურწმენა, სისულელე, მითოლოგიის ნარჩენი, ისევე როგორც ძველი ბერძნების მითოლოგია, რომელშიც ბედის ქალღმერთი ხელმძღვანელობდა ადამიანების ბედს. მას ის ფაქტი, რომ თქვენ არ მოკვდით, ეს მხოლოდ შემთხვევითობაა? არსებობს როგორც შინაგანი, ასევე გარეგანი მიზეზები, რომელთა ერთობლიობამ განაპირობა ის, რომ მე არ მოვკვდი. მაგრამ მამისგან სრულიად დამოუკიდებლად შეიძლებოდა ჩემს ადგილას სხვა ვინმე ყოფილიყო, რადგან ამ ადგილზე ვიღაც უნდა ყოფილიყო. ბედი არის რაღაც არაკანონზომიერი, რაღაც მისტიკური. მე არ მჯერა მისტიკის. რა თქმა უნდა, იყო მიზეზები, რომლის გამოც საშიშროებამ გვერდით ჩამიარა. მაგრამ შეიძლებოდა ყოფილიყო არაერთი სხვა შემთხვევითობა, სხვა მრავალი მიზეზი, რომელსაც შეეძლო გამოეწვიათ სრულიად საპირისპირო შედეგი. ეგრეთ წოდებული ბედი აქ არაფერ შუაშია. ლენინმა მრავალი წელი გაატარა საზღვარგარეთ ემიგრაციაში. თქვენ კი არც თუ ისე დიდხანს მობიწიათ ყოფნა საზღვარგარეთ. თვლით თუ არა ამას თქვენს დანაკლისად? თვლით თუ არა, რომ მათ, ვინც საზღვარგარეთ დიდი დრო გაატარა და ახლოდან შეისწავლა ევროპა, მეტი სარგებელი მოუტანა რევოლუციას? თუმცა კი მოშორებული იყვნენ ხალხთან უშუალო კონტაქტს. თუ იმ რევოლუციონერებმა, რომლებიც უშუალოდ აქ იყვნენ და ხალხის მაჯისცემა ესმოდათ, უფრო მეტი სარგებელი მოუტანა რევოლუციას, მიუხედავად იმისა, რომ ცოტა რამ იცოდნენ ევროპაზე. ლენინი ამ შედარებიდან უნდა გამოირიცხოს. რუსეთში დარჩენილთაგან ძალიან ცოტა იყო ის მჭიდროდ დაკავშირებული რუსულ რეალობასთან, ქვეყნის შიგნით შრომით მოძრაობასთან, როგორც ლენინი. თუმცა მან დიდი დრო გაატარა საზღვარგარეთ. ყოველთვის, როცა მას საზღვარგარეთ სტუმრობდი 1906, 1907, 12, 13 წლებში, ხედავდი წერილების გროვას რუსეთიდან გაგზავნილ პრაქტიკოსი რევოლუციონერების მიერ და ლენინმა ყოველთვის მეტი იცოდა, ვიდრე რუსეთში დარჩენილებმა. საზღვარგარეთ ყოფნას ყოველთვის თავის ტვირთად თვლიდა. ის ამხანაგები, რომლებიც დარჩნენ რუსეთში, რომლებიც არ წავიდნენ საზღვარგარეთ, რომლებიც ჩვენს პარტიაში და მის ხელმძღვანლობაში ბევრად უფრო მრავალრიცხოვანია, ვიდრე ყოფილი ემიგრანტები, მათ რა თქმა უნდა მეტი შესაძლებლობა ჰქონდათ უფრო მეტი სარგებელი მოეტანათ რევოლუციისთვის, ვიდრე საზღვარგარეთ მყოფ ემიგრანტებს. ჩვენს პარტიაში ხომ ცოტა ემიგრანტია. 2 მილიონი პარტიის წევრიდან 100-200 ადამიანი თუ მოგროვდება. ცენტრალური კომიტეტის 70 წევრიდან 3/4-ზე მეტი ემიგრაციაში არ ყოფილა. რაც შეეხება ევროპის გაცნობას, ევროპის შესწავლას, რა თქმა უნდა, ევროპის შესწავლის მსურველებს ამის მეტი შესაძლებლობა ჰქონდათ ევროპაში ყოფნისას. და ამ თვალსაზრისით, ვისაც ევროპაში დიდი ხანი არ უცხოვრია, ალბათ რაღაც დაკარგეს. მაგრამ საზღვარგარეთ ყოფნა სულაც არ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა ევროპული ეკონომიკის, ტექნოლოგიების, მუშათა მოძრაობის, ყველა სახის ლიტერატურის შესასწავლად, ეს იქნება პროზაული თუ სამეცნიერო.
თანაბარი პირობების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ევროპის შესწავლა უფრო ადვილია ევროპაში ყოფნით. მაგრამ ამ მინუსს, რომელიც აქვს ხალხს ამ კუთხით, რომელთაც ევროპაში არ უცხოვრია, დიდი მნიშვნელობა არ აქვს. პირიქით, მე ვიცნობ ბევრს, რომელთაც 20 წელი გაატარეს ევროპაში, ცხოვრობდნენ სადღაც შარლოტენბურგში ან ლათინურ კვარტალში. წლობით დადიოდნენ კაფეებში, სვამდნენ ლუდს და მაინც ვერ შეძლეს შეესწავლათ ევროპა და გაეგოთ იგი. ფიქრობთ თუ არა, რომ გერმანელებს როგორც ერს უფრო განვითარებული აქვს წესრიგის სიყვარული, ვიდრე თავისუფლების სიყვარული? ოდესღაც გერმანიაში ხალხი ნამდვილად პატივსცემდა კანონებს. 1907 წელს, როცა 2-3 თვე მომიწია ბერლინში ცხოვრება, ჩვენ რუსი ბოლშევიკები ხშირად ვიცინოდით ზოგიერთ გერმანელ მეგობარზე კანონების ამ პატივისცემის გამო. ასეთი ანეკდოტიც კი იყო. როდესაც ბერლინის სოციალ-დემოკრატებმა გარკვეული დრო და დღე დანიშნეს დემონსტრაციისთვის, რომელსაც ყველა გარეუბნიდან 200 კაციანი ჯგუფი უნდა დასწრებოდა, ერთ-ერთი გარეუბნიდან თუმცა დროულად ჩავიდა ეს ჯგუფი, მაგრამ დემონსტრაციაზე ვერ მოხვდა, რადგანაც 2 საათი ბაქანზე იდგა, იმის გამო, რომ კონტროლიორი, რომელსაც ბილეთები უნდა ეკრიბა, ადგილზე არ იყო. ამაზე ვხუმრობდით, რომ რუსი მეგობარი დასჭირდათ, რომელმაც გერმანელებს მარტივი გზა უჩვენა მდგომარეობიდან გამოსასვლად და ურჩიათ დაეტოვებინათ ბაქანი ბილეთების ჩაბარების გარეშე. მაგრამ არის მსგავსი რამ ახლა გერმანიაში? პატივცემენ ახლა გერმანიაში კანონებს? განაიგივე ნაციონალ-სოციალისტები, რომლებიც როგორც ჩანს, ყველაზე მეტად უნდა იცავდნენ ბურჟუაზიულ კანონებს, არ ამსხვრევენ ამ კანონებს? არ ანადგურებენ მუშათა კლუბებს და გაუსამართლებლად არ ხოცავენ მუშებს. იმ მუშებზე აც კი ვსაუბრობ, რომლებიც ჩემი გადმოსახედიდან დიდი ხანია დაკარგეს ბურჟუაზიული კანონების პატივისცემა. დიახ, გერმანელები საგრძნობლად შეიცვალენ ბოლო დროს. რა პირობებშია შესაძლებელი მუშათა კლასის საბოლოო და სრული გაერთიანება და ერთი პარტიის ხელმძღვანელობით? რატომ არის, როგორც კომუნისტები ამბობენ, მუშათა კლასის ასეთი გაერთიანება მხოლოდ პროლეტარული რევოლუციის შემდეგ შესაძლებელი? მუშათა კლასის ასეთი გაერთიანება კომუნისტური პარტიის ირგვლივ ყველაზე მარტივად შეიძლება მიღწეული იყოს გამარჯვებული პროლეტარული რევოლუციის შედეგად. მაგრამ ეს უდაოდ უნდა განხორციელდეს ჯერ კიდევ რევოლუციამდე. არის თუ არა ამბიციები შემაფერხებელი ან მასტიმულირებელი დიდი ისტორიული ფიგურის საქმიანობისთვის? სხვადასხვა პირობებში ამბიციის როლი განსხვავებულია. პირობებიდან გამომდინარე ამბიცია შეიძლება იყოს სტიმული ან შემაფერხებელი დიდი ისტორიული მოღვაწეების საქმიანობისთვის. ძირითადად ის უფრო დაბრკოლებაა. არის თუ არა ოქტომბრის რევოლუცია რაიმე გაგებით საფრანგეთის დიდი რევოლუციის გაგრძელება ან დასასრული? ოქტომბრის რევოლუცია არ არის საფრანგეთის დიდი რევოლუციის არც გაგრძელება და არც დასასრული. საფრანგეთის რევოლუციის მიზანი იყო ფეოდალიზმის აღმოფხვრა კაპიტალიზმის დასამკვიდრებლად. ოქტომბრის რევოლუციის მიზანი კი კაპიტალიზმის აღმოფხვრა სოციალიზმის დასამკვიდრებლად. ეპოქაში, როდესაც სტალინი მოღვაწეობდა, რუსეთის იმპერია სოციალური და ეკონომიკური კრიზისით იყო მოცული. პირველი მსოფლიო ომის, რევოლუციებისა და სამოქალაქო ომების ფონზე ხალხი უკეთესი მომავლის იმედით ცვლილებებს ეძებდა. ბატონყმობის გაუქმების მიუხედავად ქვეყანა კვლავ გაჭირვებასა და უსამართლო კლასობრივ სისტემაში იყო ჩარჩენილი, სადაც მუშათა და გლეხთა ფენა ძლიერ ჩაგრულ მდგომარეობაში იმყოფებოდა. მეორე მხრივ იყო მოსახლეობის ფენა მცირე ნაწილი, რომლებიც ფლობდნენ მიწებს და ეწეოდნენ ვაჭრობას, ძირითადად სხვადასხვა უცხოური კაპიტალისტების უღლის ქვეშ. სტალინის ბრძოლა მიმართული იყო ძველი იმპერიული ელიტის, კაპიტალისტებისა და მიწათმფლობელთა წინააღმდეგ, რომლებიც საბჭოთა ხელისუფლებას და სოციალურ თანასწორობას ეწინააღმდეგებოდნენ. ვინ იყვნენ მიწათმფლობელები? ეს იყო ძირითადად არისტოკრატია, რომლებსაც ცარისტული რუსეთი მიწებს აძლევდა სამსახურეობრივი ან მემკვიდრეობითი უფლებით. ისინი გლეხებს მიწას მიაქირავებდნენ ან მათზე ბატონყმურად ბატონობდნენ. ბატონყმობის გაუქმების მიუხედავად 1861 წელს მიწათმფლობელები მაინც ინარჩუნებდნენ მიწების დიდ ნაწილს,
ხოლო გლეხები სიღარიბისაგან ვერ თავისუფლდებოდნენ. ვაჭრები. ესენი იყვნენ კაპიტალისტების ძირითადი საყრდნენი, რომლებიც ცარისტულ რუსეთში 1917 წლამდე აკონტროლებდნენ სავაჭრო და სამრეწველო სექტორს. ისინი იყვნენ საშუალო ფენის წარმოადგენლები, რომლებსაც საბჭოთა იდეოლოგია ბურჟუაზიად მიიჩნევდა. სტალინმა კაპიტალიზმის წინააღმდეგ ბრძოლის ფარგლებში ამ კლასს ეკონომიკური ძალაუფლება წაართვა და კერძო საკუთრების ნაცვლად წარმოება და ვაჭრობა სახელმწიფო მონოპოლიის ქვეშ მოაქცია. მისი მმართველობის მთავარი მიზანი იყო სოციალური თანასწორობის შექმნა, ინდუსტრიული და სოფლის მეურნეობის მოდერნიზაცია, რაც მისი აზრით უზრუნველყოფდა ხალხის კეთილდღეობას. თუმცა ამ მიზნების მისაღწევად მან მკაცრი მეთოდები გამოიყენა. ჩამორჩენილი საბჭოთა კავშირი ზე სახელმწიფოდ აქცია. სტატისტიკა აღებულია ღია წყაროებიდან ხელოვნურ ინტელექტზე დაყრდნობით. 1920-დან 1955 წლებში.